მოგზაურობით წარმოგიდგენთ ჩემ თავს დიდი რეგალიებით ვერავის გავაკვირვებ. ვარ ძირძველი ფოთელი. დავიბადე და გავიზარდე ერთ ტრადიციულ ქართულ ოჯახში, სადაც ყოველთვის უფევდა უფლის შიში და სიყვარული, ოჯახი, სადაც ადამიანობა და ღირსება იყო უპირველეს ყოვლისა და ოჯახი, სადაც სტუმარი იყო ღვთისა. წარჩინებით დავამთავრე ფოთის მეხუთე საშუალო სკოლა. შემდეგ ვსწავლობდი ფოთის 125 ტექნიკურ სასწავლებელში, რომელიც დავამთავრე წითელ დიპლომზე და ამ დიპლომმა მომცა საშუალება ერთი გამოცდით გამხდარიყავი სტუდენტი. დავამთავრე საქართველოს სახელმწიფო აგრარული უნივერსიტეტი აგრობიზნესის, ეკონომიკისა და მენეჯმენტის სპეციალობით. სხვადასხვა დროს ჩემს ცხოვრებაში ერთმანეთს მოსდევდა დიასახლისობა და მუშაობა. ამ წუთში ვარ ქალაქ ფოთის ადგილობრივი არქივის დირექტორი ქეთევან ეფრემიძე. ვარ მებრძოლი, ვარ მიზანდასახული, ვარ მიმტევებელი, ვარ ხანდახან ძალიან შვილი, ხანდახან ძალიან კაცრი. ტყუილს ვებებუები, უსამართლობას ვებებუები. ყველაზე დიდი ბედნიერება ალბათ რაც გამოჩნია ცხოვრებაში არის ჩემი ოჯახი. 38 წელია მე ზურგს მიმაგრებს და ბედნიერ ქალად თვლით თავს, რომ ყავს ჩემი ყველაზე ერთგული და ყველაზე ახლობელი მეგობარი ბადრი იოსავა. ამაყივა რომ ის არის საუკეთესო მეუღლე, საუკეთესო მამა, საუკეთესო მამამთილი, ბაბუა, დედმამიშვილი, მეგობარი თუ მეზობელი და ის არის უპირველესად დიდი ფოთელი და მას ყავს ძალიან დიდი სამეგობრო წრე. ჩემი უფროსი ვაჟიშვილი ირაკლი იოსავა, რომელსაც ყავს არაჩვეულებრივი ოჯახი, ულამაზესი და უსაყვარლესი და მოსიყვარულე დედა და ყავს 3 ვაჟკაცი. მინდა დიდი ამბიციით განვაცხადო, რომ უფროსი ვაჟიშვილი, ანუ ჩემი პირველი შვილი არის სერიოზული ფეხბურთელი მომავალი. ყველაზე მეტად რაც მახარებს ცხოვრებაში და დღეს ჩემს ცხოვრებაში ყველაზე დიდი ბედნიერება არის მისი წარმატებები ფეხბურთში. ეხლა რაც შეეხება ჩემს ქალიშვილს, ის მთელი ფოთისთვის ცნობილია, რომ პირველი შვილის შემდეგ 17 წლის მერე დაიბადა ჩემს ოჯახში. ეს არის საოცრად ფერადი, ნიჭიერი, სიცოცხლით სავსე გოგონა, მე ვიტყოდი ასე, გოგონა, რომელიც თავისუფლად ეუფლება ხატვულ კითხვას, კლასიკურ ცეკვას, არ არსებობს თემა ხატვას, არ არსებობს თემა, რომელთანაც მას უჭირს გამკლავება. ის შაშან გახდა სტუდენტი, არის საქართველოს საზოგადოებრივ საქმეთა ინსტიტუტის, ანუ ჯიბას სამართლის ფაკულტეტის პირველი სტუდენტი. ჩემი მშობლები. დედა, რომელიც იყო განათლებული, კულტურული ქალბატონი, არ არსებობდა საქმე, რომელიც მას ხელიდან არ გამოდიოდა, ანუ დიასახლისობას არაჩვეულებრივად უთავსებდა, ყველა ხელსაქმეს ჭრას, კერვას, გარგვას, უკრავდა ფორტეპიანოზე არაჩვეულებრივად, უკრავდა გიტარაზე არაჩვეულებრივად, ფლობდა რუსულ ენას საუცხოოდ, სომხურ ენას საუცხოოდ, იმიტომ რომ თბილისში გაზრდილი ქალბატონი იყო და მამა, რომელიც ცხოვრობდა საზოგადო ცხოვრებით, სპორტული ცხოვრებით, სწორი ცხოვრებით და მისი ცხოვრების ბალანსში არც ერთი წითელი ხაზით გასმული ფაქტი არ ფიქსირდება და ეს ორი ადამიანი სულად ავსებდა ერთმანეთს. მე ვფიქრობ, ჩვენ მყავდა იდეალური მშობლები. მე გავიზარდე ულამაზესი ქალების გარემოცვაში. ეს ქალბატონები იყვნენ ჩემი მამიდები. ცნობილი თავიანთი სილამაზით და ბევრი რამ მათგან ვისწავლე. ისინი გარდა ფიზიკური შეხედულებისა იყვნენ საზოგადოებაში ცნობილი ქალბატონები, წარმატებულები და ალბათ ყველაფრის ამის საწინდარი არის ის, რომ ქალურ სინაზესთან ერთად შეჯერებული ჰქონდათ მამაკაცურის ხასიათის სიმტკიცე და ვფიქრობ ამ შემთხვევაში გენეტიკა უტყუარია და გენეტიკურად გადმოვიდა ჩემში. ქალის გემოვნებით ჩაცმა არის ქალის სავიზიტო ბარათი. ეს არის ჩვენი სხეულის სულის ტაძარი, ასე ვთქვათ.
ნუ ეხლა მხოლოდ ჩაცმულობით ადამიანის ბუნებას ვერ განსაზღვრავ, მაგრამ როგორიც არ უნდა იყოს, ყოველთვის მაინც პირველი შეხედვით ხალხს აფასებ ჩაცმულობით. ნუ მიყვარს საერთოდ გაზაფხულზე ვარ დაბადებული და მიყვარს ფერები, არ მიყვარს ერთგვაროვნება, ერთფეროვნება და მყავს მართლაც ჩემი დიზაინერი, ეს არის უკვე 33 წელია, მე ვარ მისი უცვლელი კლიენტი, სადაც არ უნდა იყოს, მე მასთან ერთად ვარ. ეხლა სრულად ვენდობი მის გემოვნებას. ქალი, რომელიც მიყარავს ყველანაირ სამოსს, დაწყებული კაბიდან, ქურთიდან, დამთავრებული პალტომდე, შემიძლია ვენდო მის გემოვნებას, მის ჩემს სტანდარტებს იცნობს იმდენად კარგად, რომ მე არ მჭირდება ზედმეტად შეწუხება. ნუ რასოდეს ვიტყვით, რომ ტყივა, ნუ რასოდეს ვიტყვით, რომ დავიხალეთ. ნუ რასოდეს დავეცემით სხვის თვალწინ. ნუ ჩავიცვებთ შავი ფერის კაბას მაშინ, როდესაც გარემო ფერადია. ნუ ვიცხოვრებთ ისე, რომ სარკეში ჩახედვისას გვენატრებოდეს სხვა ქალის დანახვა. ვინც გულს გვტკენს, ისინი გვაძლიერებენ. ამიტომ ვიცხოვროთ ისე, როგორც ჩვენ გვინდა. არასოდეს ვაპატიოთ ერთის მეტად, არასოდეს შევიყვაროთ თავზე მეტად. დრო როცა გვექნება, ყოველთვის დავუჯდეთ სარკისის ჩვენს თავს და ვესაუბროთ, რომ ჩვენ ვართ ძლიერები და ჯერ კიდევ ყველაფერი წინაა. ჩვენ ვართ ის ქალები, ვინც მამაკაცს ოცნება ვასწავლეთ, ვინც ცხოვრება შევაყვარეთ, შვილები ვაჩუქეთ და თუ კი მამაკაცი ამას ყველაფერს ვერ აფასებს, გაუშვით თავის გზაზე, თავის სიბნელეში იცხოვროს. ჩვენ კი ვიცოდეთ, რომ ჯერ ყველაფერი კიდევ წინა გვაქვს და ყველა გვირაბის ბოლო მომდევნო გვირაბის დასაწყისია. მოკლედ, ხობი არის თავისუფალ დროს საყვარელი საქმის კეთება. ჩემს ასაკში, როცა ადამიანს აქვს ასეთი საპასუხისმგებლო სამსახური, ასეთი დიდი ოჯახი ჰყავს, ცოტა ნაკლებად რჩება დრო, თუმცა მაინც ვახერხებ, მიყვარს ყვავილების მოვლა, დიასახლისობა არის საერთოდ ჩემი სტიქია, კარგი კეთება, მიყვარს ძალიან სამკაულები, მიყვარს ნატურალური ქვები, მიყვარს დეკორაციების გაკეთება, მიყვარს ლამაზი აქსესუარები და მიყვარს სუნამოები, რომელიც მე ბავშვობის ასაკიდან მომზდებს, მქონდა საკმაოდ სერიოზული ფრანგული სუნამოების კოლექცია. ამ კოლექციაში დღესაც არის სუნამო, რომელიც ჩემმა მეუღლემ მაჩუკა 18 წლის ასაკში. ამ კოლექციაში იყო სუნამო, რომელიც მისახსოვრა, როცა პირველი შვილი გამიჩნდა, ეს იყო კოკო შანელის ნომერი 5 და რომელიც ჩემს ძას ვაჩუქე. დღეს კოლექციაში მაქვს ჩემი უსაყვარლესი დუხი კლიმა, რომელიც ქალიშვილთან დაბადებასთან დაკავშირებით მაჩუკა უახლოესმა ადამიანმა და შეთხელდა ცოტა ჩემი კოლექცია, მომეს შვილები, მაგრამ მეც თანახმოვარ ახლა. მხოლოდ წინააღმდეგი ვარ, რომ ნინა რიჩი, რომელიც ჩემს 18 წლის დაბადების დღეს მახსენებს, ალბათ ჩემთან ერთად იქნება ყოველთვის. შთაბეჭდილება, ნუ ისევ ალბათ ჩემს პირველ სამსახურეობრივ დღეს დაუკავშირებ, როცა ამხელა პასუხისმგებლობა დამეკისრა, როცა შევედი რაღაც ზღაპრულ სამყაროში, სადაც უამრავი დოკუმენტი იყო და ალბათ დამაყენა იმ გზაზე, რომ ასწავლა დოკუმენტის სიყვარული, დოკუმენტის მოფრთხილება და დღეს ვარ იქ, სადაც არის ჩემი უსაყვარლესი საქმიანობა, დოკუმენტის სიყვარული. მაძლიერებს ყველა ჩემს წამოწყებულ საქმეს აქვს მიზანი. აქვს გათვლა შედეგზე, აუცილებელია შრომა და აუცილებელია იღბალი. რა მაშინებს არასოდეს მინდა გავაკეთო ისეთი რამე, რაზეც ჩემი შვილები და შვილიშვილები აგებენ პასუხს. ანუ შეგნებულად სულს არასოდეს გავაკეთე. 18 წლის ვიყავი ქალაქის მთავარმა არქიტექტორმა ქალბატონმა ლანარა მოდია მომკიდა ხელი და წამიყვანა თავის სამსახურში. ეს იყო აღმასკომის არქიტექტურული დაგეგმარების განყოფილება. და მახსოვს შემიყვანა მის სამუშაო კაბინეტში, სადაც იყო სრული ოაზისი. ალბათ ყვავილების სიყვარულიც მისგან მომყვება.
და 5 წუთის შემდეგ გადავედით სხვა ოთახში, შემოყვანა ოთახში, რომელიც იყო დიდი მოცულობის და იყო სტელაჟებით გავსებული და ამ სტელაჟებზე უამრავი დოკუმენტი. და მითხრა ჩამაბარა სამსახური, რომ გაითმინოთ ხედა შენ ხარ ამ სამსახურის არქივარიუსი. ეხლა სიმართლე გითხრათ, არც არქივარიუსი ვიცოდი რას ნიშნავდა და არც ამ დოკუმენტების შინაარსი ვიცოდი რა უნდა გამეკეთებინა, როცა ხელმოუკიდებელი ვიდიდო ყველა დოკუმენტი. ნუ ცოტა შიშიც მქონდა, მაგრამ ეს შიში გამიქარწყდა მალე, როცა შევეჩვიე ჩემს სამსახურს, რა თქმა უნდა, ეს დოკუმენტი დღის განმავლობაში გამოდიოდა, ისევ ბრუნდებოდა, ისევ გამოდიოდა და მივხვდი, რომ პრინციპი იყო ის, რომ დოკუმენტი უნდა დაბრუნებულიყო თავის ადგილას. და ასეც არის, თუ კი დოკუმენტი თავის ადგილზე არ დაბრუნდა, ხელმეორედ იმ დოკუმენტს ვერ ხარ მონახე. ნუ ალბათ სადღაც ჩემს ქვეცნობიერში იყო ის, რომ გარკვეული წლების შემდეგ ალბათ ქალაქის მთავარი არქივარიუსი, დოკუმენტების მცოდნე, რა ვიცი, რა შეიძლება დავარქვათ, ამის სპეციალისტი გავხდებოდი და როცა საქმე მიდგა და შემომთავაზეს არქივის ხელმძღვანელის პოსტზე, მე სიამოვნებით დავთანხმდი და მე-14 წელიწადია სიამაყით შემიძლია ვთქვა, რომ აი ჩემს დირექტორობის პერიოდში, ხელმძღვანელობის პერიოდში ჩვენ შევძელით ის, რომ რა თქმა უნდა, იუსტიციის მინისტრის ქალბატონი თეატრულიანის წინდახედულობით, გენერალური დირექტორის ქალბატონი თეონას მხარდაჭერით შევინარჩუნეთ და რეგიონალიზაციის პირობებში ქალაქს დაუტოვეთ არქივი. და კიდევ უფრო სასიხარულო იყო ის მომენტი, როდესაც ძველი შენობიდან გადმოვედით ახალ შენობაში, ახალს მე ვიტყვი პირობითად, იმიტომ რომ შენობა, სადაც ქალაქის არქივი განთავსდა, არის ერთ-ერთი უძველესი შენობა. ყველა ფოთელისთვის ნაცნობი, იმიტომ რომ ამ შენობაში გარკვეული წლების განმავლობაში სხვადასხვა სამსახურები ფუნქციონირებდა. ეხლა ის, რაც დღეს ქალაქის არქივში ხდება, ეს არის აუცილებლად ჩვენი შემდგომი დამსახურება. დღეს ყველა არქივი არის იმ დონეზე მოწესრიგებული, რომ ნამდვილად აღარ ასოცირდება ის მოძველებულ არქივებთან. ეხლა ზოგს არქივი მხოლოდ მტვერწარღველი ფოლიანტი გონია და ეს არამც და არამც ასე არ არის. და თუ შედარებაა საჭირო, იგი აუცილებლად უნდა შევადაროთ ნაცარში გახვეულ ნაკვეთ შხას, რომელსაც დროდადრო სული შეგება სჭირდება და საკმარისია მზრუნველი კაცის შეეხოს, რომ მაშინვე ალაპარაკდება ფაქტების იმით. ფოთს რაც შეეხება, ეხლა ფოთი არის ჩემთვის სამყარო. შემიძლია ვთქვა. ჩემი წინაპრებიდან მოყოლებული, ანუ ეფრემიძეთა ფოთელობა სათავეს იღებს მე-19 საუკუნის დასასრულიდან, მაშინ, როდესაც ჩემი წინაპარი ჩამოვიდა და ნავსადგურში დაიწყო მანქანაზე მუშაობა. არც ერთი პერიოდი არ არსებობს ფოთის ისტორიაში, სადაც ჩემი ოჯახი არ მონაწილეობდა. ეს არის სპორტი, ეს არის საზოგადოებრივი ცხოვრება, ეს არის ჭაობის დაშრობა და ჩვენ იერარქიულად არასოდეს არ ვიყავით მაღალ საფეხურებზე, მაგრამ ყოველთვის ვიყავით იქ, სადაც საზოგადოებას ვჭირდებოდით. მე სიამოვნებით შემიძლია და სიამაყით შემიძლია და გაუთავებლად შემიძლია ფოთის ფეხბურთზე ვისაუბრო, იმიტომ რომ მამა ფეხბურთელი მყავდა, ბიძა ფეხბურთელი მყავდა, ძმა ფეხბურთელი მყავდა, სიძე ფეხბურთელი მყავდა, შვილები ფეხბურთელები არიან, შვილიშვილები ფეხბურთელები არიან. ანუ ეს არის ამოუწურავი თემა, მაგრამ მარტო ფეხბურთი არ არის ფოთი, ხო? ფოთი არის ნიშნოსნობა. ფოთს ყავდა არაჩვეულებრივი ოლიმპიური ჩემპიონი. ფოთს უნდა ჰქონდეს აუცილებლად წყალსათხილამურო სპორტი, რომელსაც არანაკლებ ისტორია ჰქონდა ფოთში. ჩვენ გვაქვს არაჩვეულებრივად ლამაზი და განსხვავებული ქალაქი თავისი არქიტექტურით. ჩემი სურვილი იქნებოდა, ვისაც ხელისუფლება რა თქმა უნდა. იმდენად საინტერესო შენობები გვაქვს, რომელი ერთი ჩამოვთვალოთ, თუნდაც ამ ქუჩაზე, ტერნიკოგოსოვის არაჩვეულებრივი არქიტექტურის სახლი, რომელიც აექიმა და სასამართლო ექსპერტიზი იყო ის პროფესიით, ქალაქს დაუტოვა. აუცილებელია, რომ ქალაქში არ დაიკარგოს ეს, გაკეთდეს მემორიალური დაფები. იგივე კონსტანტინე მიქაბერიძის სახლს, პიროვნება, რომელიც იყო ხმოსანი, რომელიც იყო სათათბიროს წევრი, ემსახურა თავის ქალაქს, როგორც პროფესიონალი ექიმი, საჩუქრად გადასცა არაჩვეულებრივი შენობა. ძველი შენობები, მე აუცილებლად მინდა
რომ ყველა ამ ძველ შენობაზე გამოკრული იყოს მემორიალური დაფა, სადაც იქნება აუცილებლად შენობის აგების წელი მითითებული. ეხლა რა მინდა რომ იყოს ფოთში? აუცილებლად რახან ჩვენ აქცენტს ვაკეთებთ და მინდა რომ ტურისტული ქალაქი იყოს, ისეთი სიმდიდრე აქვს ბუნებრივი ქალაქს, ზღვა, მდინარე, ტბა, რომ ეს საზღვაო ინფრასტრუქტურა იმ დონეზე უნდა განვითარდეს, რომ შესაძლებლობა ჰქონდეს ნებისმიერ ტურისტს ჩამოვიდეს და თქვათ წყლის კუთხით გაიცნოს ქალაქი. აუცილებლად უნდა ჰქონდეს აეროპორტი. იყო დრო, როცა ხოც აეროპორტი ჰქონდა. აუცილებლად და ჰაერივით გვჭირდება თეატრი, იმიტომ რომ არ გაიზრდება თაობა, თუ მას არ ექნა თეატრი. თეატრი არის სულიერი ტაძარია იგივე და როგორ შეიძლება ფოთს, რომელსაც ყოველთვის ყავდა განსაკუთრებული დასი და დღეს ყავს არაჩვეულებრივი ხელმძღვანელი, როგორიც არის ამაზიოსელიანი, როგორ შეიძლება ჩვენი თაობა იზრდებოდეს თეატრის გარეშე, არანაირად დაუშვებელია. მე ვხედავ მომავალში ინფრასტრუქტურულად გამართულ ქალაქს, მე ვხედავ ყველანაირად მოწესრიგებულს და სურვილი მაქვს ყოველ შემთხვევაში ჩემს წარმოდგენაში ფოთი იქნება ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი ქალაქი, როგორც აქამდე იყო. მომავალ თაობას ეხლა მე მყავს ორი შვილი და ორივე განსხვავებულ პერიოდში გაიზარდა, შეიძლება ვთქვა. მე 17 წელია განსხვავება და გავზარდა ერთი შვილი, სულ სხვა ატმოსფეროში გაიზარდა პირობებში, გავზარდა მეორე შვილი. მე ძალიან მტკივარული რომ მათ სიახლოვე აყლიათ. ეს არის უაღრესად განათლებული თაობა. უაღრესად ჭკვიანები, ძალიან, არ არსებობს, ყველა ჭკვიანია, ყველა განამარტო ჩემი, ყველა ბავშვი ჭკვიანია მაგ თაობაში, მაგრამ მათ ერთმანეთის გატანა არ იციან ჩვენ და სამწუხაროდ. მე ძალიან მიკვირს, იმიტომ რომ მე 100 არ მიცხოვრია, ჩემ შვილსაც 100 არ მიცხოვრია და მინდა რომ ისწავლონ ერთმანეთის სიყვარული, ერთმანეთის გატანა. მეტის ქართველებს ისეთი მცირე რაოდენობით ვართ, ვერაფერი გადაგვარჩეს თუ არა ერთმანეთის თანადგომა და სიყვარული.